არმის რა უნდა რატომ უნდა დაგიწერო ნახოთ რა შეგიშვით ფერზე ეგიქნება თქვენ თქვენ სასაჩლებით თქვენ ჩვენ თქვენ სასაჩლებით ოხთან ვერ მთავრობის სახელია სულია რაღერი მოუვა ვერ გავიგე არ დაუშავებთ არაფერს უბრალოდ კადრი მეუნათება მეტერი გარი არ დაუშავე აი არაფერს არ მოხი არ დაუშავე პედარო მოვიდე ხახში არაფერი დაიმაქრა ეს საჯარო შენობა არა ის შევისახე მაგიტო ვიკითხე არ შეიძლება და იმ აი ხოხა პოლიციელები იცავთ კანონს კანონში საწერია აი რომ რის კანონს ვისწავლო ხო არ შეიძლება არ შეიძლება არ შეიძლება არას მას მე რო გითხრა თქვენ რომ რაღაც არ შეიძლება დამიჯერე ეს წარმოვიდგინე კი ბატონო აი შეიძლება შეუთავ ეს რაღაც არ ჭირდება არაფერს შეჩადახება არ ჭირდება ამაზე ეს ვინ არის კითხე? რაღაც ხო ბატონო, თქვენ მიგძანდებით თუ შეიძლება რომ გითხრათ? მოქალაქე ხარ? მოქალაქე მე გადაიღე. თქვენ გვიკრძალავთ გვიზუდოთ და რაღაცა აი პოლიცია. დაიჭერთ აქ აი ბატონი ჩვენს უფლებებს ზღუდავს და არის მოქალაქე და თუ შეიძლება უზრუნველყოფ ჩვენი უფლებების ვითი ზღუდავს თქვენს უფლებებს? გეუბნება რა? აა ვერ გა შეიძლება კი თქვენი სახელი და გვარი არ შეიძლება და და როგორ დაგიკაცოთ კიდევ ძალის გამოყენებით და გაუფლებს ეს არის უბრალოდ ვიდეო პროექცია საქართველოს მთავრობის კანცელარიის შენობაზე რომელიც გვინდა რომ გააკეთოთ აქ არიან ადამიანების ჯგუფი უბრალოდ საქართველოს მოქალაქეები რომელთაც გადაწყვეტეს რომ აი ამ ფორმით გამოხატონ საკუთარი დამოკიდებულება იმ მოვლენებში მათ რომელიც ხდება კანცელარიში და არა მხოლოდ და რომელიც შეეხება მუშათა უფლებების დაცვას ანუ ეს არის უბრალოდ ვიდეო რომელიც ასახავს კანცელარიში მცხოვრები ადამიანების ძალიან მძიმე მდგომარეობას და ვინაიდან მთავრობა არ ჩადის კანცელარიში და როგორც წესი მათ არიციან ადამიანების პრობლემები ის ვერ ხედავენ ამ ადამიანებს ჩვენ გვინდა რომ მათ ვანახოთ ეს ადამიანები მთავრობის კანცელარიის შენობაზე მათი პრობლემებით იმ მდგომარეობით რომელიც ისინი არიან და ამ მიზნით ესახურება მხოლოდ ეს კამერებია, კამერები გენატული და დაზიანდება. ხო მე კიდე ეს კამერა მოხსენია, ეს დაზიანდება. კი, რომიანათებს, რომ აპარატურა რომიანათებს აკეთებს. ავიგე გაგმომეწია როგორ გიყვება. არა, შეიძლება. კამერა მოხსენია, სახელმწიფოს აი ამის შეეშინა და მე როგორ უნდა დამიწყო სახელმწიფო